საქართველოს ხმა მუდამ თქვენს გვერდით. მივესალმები რადიომს, მე მარი ნიკოლოზაშვილი გახლავართ. შემოგთავაზებთ გადაცემათა ახალ ციკლს კოლორიტი. საქართველოს ხმის სურვილია მოგითხროთ ამ ადამიანებზე, იმ ადამიანებზე, რომლებიც ჩვენს ქვეყანაში ცხოვრობენ. ზოგი ჩვეული რეჟიმით, ზოგი კი დიდი ამბიციით. ჩვენს გარშემო უამრავი პიროვნებაა, ყოველდღიურად რაღაცას ქმნის, ინტერესით, შეგნებულად ან უბრალოდ სიკეთისთვის, სითბოსთვის, სიყვარულისთვის, ვიღაცის გულის გასათბობად. არიან ადამიანები, რომლებმაც თავიდანვე არჩევანი გააკეთეს და ზუსტად იციან საკუთარი გზა. რა, როგორ, როდის, რისთვის, მთელი მათი ცხოვრება მოღვაწეობა. ეს პიროვნებები ჩვენი ქვეყნის მოქალაქენი არიან, საზოგადოების ნაწილი, ნაცნობები თუ უცნობები. ზოგის მოღვაწეობა კვალს ტოვებს და ისტორიაში იწერება, ზოგის კი ხშირად შეუმჩნეველი რჩება. ამ გადაცემის მიზანია გავაცნოთ საზოგადოებას ეს ადამიანები, მოვეფეროთ და ჩვენი პატივი სცემა გამოვხატოთ და ვუთხრათ მათ, რომ ჩვენ გვიყვარხართ. ახლა მინდა წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩემი სტუმრები. ესენი გახლავართ: გვანჯი მანია, ესე იგი ჟურნალისტი, ეკოლოგი, მოგზაური, მხარეთმცოდნე, ასევე დავით მორგოშია. თქვენ ასევე ბრძანდებით გიორგი, ასე ქვია ზუსტად რო ვთქვა, საქართველოს მსოფლიო მიღწევათა და მოგზაურობათა ხელშემწყობი კავშირი. თქვენ ბრძანდებით თავმჯდომარე და ბატონი დავითი ბრძანდება თქვენი მოადგილე. თქვენ ხართ დამაარსებლები ამ კავშირის. ასევე მინდა სმენელს ვუთხრა, ასევე დავით მორგოშია გახლავართ სპორტის ოსტატი თავისუფალ ჭიდაობაში. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენთან. საღამო მშვიდობისა. მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი გადაცემა. ასეთი ძვირფასი ადამიანები ყავს დღეს და სტუმრად, და პირველ რიგში მინდა ბატონ გვანჯის მიმართო და ვკითხო, რას ნიშნავს მხარეთმცოდნე? რა საქმიანობაა ეს და რაში გამოიხატება? მხარეთმცოდნე, როგორ განმარტავენ ამას ეთნოგრაფები, ისტორიკოსები, ალბათ ცნობილია. მე ჩემებურად ვიტყოდი, საქართველო არის მრავალი მხარის ქვეყანა, დიდი ისტორიის ქვეყანა, და სრულად რო შეიმეცნო საქართველო ამას, დიდი შრომა და გარჯა ჭირდება, და ჩვენ ვცდილობთ რაც შეიძლება კარგად და სრულად დავინახოთ საქართველო, მისი წარსული, მისი აწყო, მისი ბუნების მრავალფეროვნება, ადამიანთა კიდევ მრავალფეროვნება. იმ მხრივ სხვადასხვა კუთხის შვილები ვართ: ქართკახეთი, იმერეთი, გურია და სამეგრელო. პოეტმა რო თქვა, სულ რაღაც 5-6-ია, მაგრამ კუთხეთა რაოდენობა ენციკლოპედიაში შევხედოთ, 2000-ს აღემატება. და ჩვენი, როგორც მხარეთმცოდნე, ყველაფერი გვაინტერესებს. ოღონს ისეთი რამები გვაინტერესებს, რომლის დანახვად და შემეცნებითა და შესწავლით ჩვენ მერე ამას ისეთნაირად დავამუშავებთ, რომ უკეთესად მივაწოდებთ საზოგადოებას. მივაწოდებთ მედიის საშუალებით. პრესა იქნება, რადიო იქნება, ტელევიზია იქნება, გამოფენა იქნება, წიგნი იქნება, საჯარო გამოსვლები იქნება. ეს არის შრომა უსასრულო. დაიწყო ხო, რომელიღაც დაუშვათ 1960-იან წლებში. მე ახლა ვამბობ, რომ 200 წლისა ვარ. სიამდეში ვარ 79 წლის. და რაც თავი მახსოვს, ვარ ბუნებით მაძიებელი, შემოქმედი. მე მეორე კაც თუ გავაცნობ ჩემ თავს, ვეუბნები, რომ მე ახალი კაცი რომ მოგიყვანო, ის ჩემზე უკეთესი უნდა იყოს. და აი ასეთი შემოქმედებით, ძიებით, ამბებით. ანუ თქვენ თავიდანვე იცოდით, რომ ეს გაინტერესებდათ, იცოდით რა გზაშია გაყოლოდეთ, ეხლა ჩვენ ჟურნალისტიკაზე ჟურნალისტიკა, მაგრამ ინტერესის საგანი არის აი მხარეთმცოდნეობა. ეს ცირი საგანი აქ უნდა ვთქვა: ეთნოგრაფია, რა თქმა უნდა ისტორია, რა თქმა უნდა გეოგრაფია, რა თქმა უნდა კიდევ ბევრი საგნები. ძალიან საინტერესო საქმეა. ზღვა და ოკეანეა, და აი საქართველოზე მე ახლა ჩავინიშნავ,
რითია საქართველოს ცნობილიო რო იყვიან, ახლა დავუშვათ რა არის, რითი არის გამორჩეული და იყვიან ხოლმე რომ რა ნიშანთვისებებია გამორჩეული და აგერ ჩავიხედათ ანბანის მიხედვით დამიწერია რომ გამორჩეულია ქართული ანბანი, არქიტექტურა, თეატრი, ისტორია, კინო, ლიტერატურა და მისი მწერვალი ვეფხისტყაოსანი, მეტალურგია, მეცნიერება, მინანქარი, მრავალხმიანი სიმღერები, ხატრობა, სამხედრო ხელოვნება, სოფლის მეურნეობა, სპორტი, ქორეოგრაფია, ღვინო, ხალხური მედიცინა და სხვა. ეს გამორჩეულია ვის მიერ? ანუ ჩვენ თვითონ ამით გამორჩეულები. რომ გამოკითხეს 1000 და 10000 კაცი, რითია საქართველო? მაგალითად, გამსახურდიას დიდ მწერალს, კლასიკოს უფრო მოკლედ მწერია. სამრამეში ისახელა ქართველმა თავი და კაცობრიობის ძიაში შეიძლება ამაყა თქვას. ხლა დაგიხდება კაცი, მე ხო ბევრი დავასახელე, გამორჩევითო. ერთი არისო არქიტექტურა, მეორე არისო სამხედრო ხელოვნება, მესამე არისო ლიტერატურა. სადაც ნებისმიერი თუ გინდა 100 მილიონიან ქვეყნებს შეიძლება საქართველო. და თქვენ მე როგორც ვეცი ზუსტათაც ამ ყველა სფეროს მოიცავს თქვენი ინტერესის სფერო, ეს არის ზუსტად ყველა სფეროში გაერკვეთ. მოძებნოთ ისეთი ადამიანები, რომლებიც აი რაღაცას მოღვაწეობენ, ზოგმა არც იცის ალბათ ხო, რომ რაღაცა ის ძალიან კარგად გამოსდეს და შეიძლება რომ ის წარმოჩინებული იყოს, ხო? წარმოვაჩინოთ ის და თემ სოფლიოს გავაცნოთ კიდევაც და ის საქართველოს სახე გახდეს. თქვენ ეძებთ ფენომენებს, თქვენ ეძებთ კოლორიტებს. ვეძებთ ფენომენებს, ვეძებ კოლორიტებს, მაგრამ არ დაგვავიწყდეს რომ ეს არის ურთულესი შეჯიბრება. სპორტული შეჯიბრება ახლაც მიდის ეგერ რუსეთში. ხო და ან ერთი გუნდი აჯობებს ან მეორე, მაგრამ ჩვენ ვეჯიბრებით სულ ცოტა 240 ქვეყნის 7 მილიარდ მოსახლეს, მცხოვრებს. ხო და უნდა დავინახოთ ისეთი, რომ ყველა მხელები აწიოს და თქვას, აი თქვენ ხართ გამარჯვებული. თუმცა ბატონო განჯი, ჩვენ ვეჯიბრებით ისეთ რაღაცაში, რაც არიციან მათ რა არის, ხო? სწორია, თქვენ ისეთი აღმოჩენები გააკეთეთ და ისეთ რაღაცეებზე გააკეთეთ აქცენტი, რაც უცხოა ადამიანებისთვის, არამხოლოდ საზღვარგარეთ და მსოფლიოთვის, არამედ საქართველოსიც ბევრმა არიცის, რა ხდება, ხო? რაღაც ახალი სპორტის სახეობები გვაქვს დანერგილი და რაღაც ახელები ქვია ამას და ჩვენ ძალიან საინტერესოა, ეს გვინდა გავერკვეთ ამაში და მსმენელსაც გავაგებინოთ, რასთან გვაქვს საქმე და რატომ არის ეს ღირებული, რატომ შეიძლება ეს ხმისთვის საინტერესო გახდეს. აი ახლა მაგალითად სპორტის მრავალი სახეობაა დანერგილი, ორა თუ დავყოფთ ამ სპორტის სახეობებს, არის კლასიკური სახეობები, სოფლიოში აპრობირებული, მათ შორის სოფლიოს ოლიმპიურ თამაშებში რეგისტრირებული და მიღებული, მაგრამ არის არანაკლებ საინტერესო, მით უმეტეს ქართული ისტორიის თვალსაზრისით, ეს არის ქართული ხალხური სახეობები. ამ ქართულ სახეობებიც არის სხვადასხვა ისე იგი კავშირები და კლუბები, რომლებიც კურატორობენ, ხელს უწყობენ ამ გამოვლენასა და მათ წინსვლას. მაგრამ ჩვენ ბატონი დავითისთან ერთად ხელი ჩავავლეთ სამ სახეობას. ერთი არის დაუშვათ ოთხან ხელფეშეკრული ცურვა, მეორე არის ორხელაწეური ცურვა, მესამე არის მენჩურვანო წყალჭიდი და ჩვენ გვინდა ეს სამი სახეობა სოფლიოს დავანახოთ, როგორ მაგალითად იუნესკოს წარუდგინოთ, როგორც კულტურული მემკვიდრეობა. იქ რეგისტრირებულია ქართული ანბანი, ქართული ქვევრის ღვინო, ქართული მრავალხმიანი სიმღერები, ქართული ჭიდაობა. ახლა მოდი და გავზარდოთ ეს რიცხვი და ჩვენ წარუდგენთ, მუშაობთ ამაზე, თამამად ვაცხადებთ, რომ ღირსია წარდგენის სამი სახეობა, რომლის გავსი ანალოგი მსოფლიოს არ აქვს. არადა მსოფლიოს 2/3 ხო წყალს სხვებსა და ოკეანებს უჭირავს, მიბათვალოთ ამას მდინარეები და ტბები თუ გინდა და აი ეს სამი. ამ სამიდან პირდაპირ ვთქვათ, ერთ-ერთ სახეობაში ჩვენმა ქართველმა კაცმა მაგალითად ოთხან ხელფეხშეკრული ანუ კოლხურ ცურვაში მსოფლიო
რეკორდსმენის კოლხური, იმიტომ რომ მისი ამოსავალი, მისი ადგილის დედა არის კოლხეთი, სადაც ისწავლა, ეს არის კოლხეთი, მაგალითად ქურსუა ბაბუასკან ისწავლა ზუგდიდის მისი მუნიციპალიტეტის სოფელ ვერგეტაში, დაიმახსოვრა იმერელმა მამით, კახელმა დედით, ჰენრი კუპრაშვილმა, პროფესორი გახლავთ, ეს ისეთნაირად შეიმეცლა და ის იმდენი ვარჯიშა, რომ აი ამ სახობით დარდანელი სრულდა გადაცურა და გახმაურდა მთელ სოფლიო. ეს იყო რაღაც, ეს იყო 2002, არავის გაუკეთე 2002 წლის 30 აგვისტოს. 10 წლის შემდეგ მისმა მოწაფემ გაიმეორა, ანუ მიმდევრები ყავს და მოწაფები ყავს და ავარჯიშებს ბავშვებს. მეორე სახეობა, მეორე სახობის წარმოუდგენი, თქვენ ყავდათ თუ არ ვცდები 10 ივნის ბეგლარ ელბაკიძე. დიახ. 10 ივნის გამოიყვანეთ? დიახ. დაბადების დღეს გამოიყვანეთ? აი, მე მგონი 8-ში ვყავდა. 8-ში თუ ყავდა, 2 დღეში იყო მისი დაბადების დღე. შეუსრულდა 58 წელი. ახლა 58 წლის კაცი ბეგლარ ელბაკიძე რასაც აკეთებს, ეს არის სასწაული. ეს არის ადამიანის შესაძლებლობის მაქსიმუმზე მაქსიმუმი. წარმოიდგინეთ, რომ ბათუმში, ბათუმის შუქურასთან სტარტს აიღებს შევას ზღვაში და ორ ხელაწეულად, ერთხელში მარჯვენაში საქართველოს დროშა, მარცხენაში ბათუმის სიმბოლო და ასე მივა ქობულეთამდე 21 კილომეტრი. აქო ეს ფეხებით აცურავს, ფეხები ზევით აქვს, ესე ამოწეული წყლიდან, ანუ და ამის გამკეთებელი დედამიწაზე არავინ არ არის ამ მასშტაბში. აი ზუსტად ეს არის საინტერესო, ბატონო ბანჯე. ესე იგი, ეს ერთადერთია ეს ადამიანი, ეს ფენომენია, ხო, რომელსაც არც მიმდევარი ყავს, არ ესწავლის დღეს დღეობით, ხო, მიმდევარი და მისი ტახტაცებული ბევრია. შვილიშვილი არის სულ 10 წლის და ის ამ საქმეს აკეთებს, მაგრამ ჩვენი მეცადინეობა არის, რომ ეს სახეობა ისწავლოს ჩვენმა სამხედროებმა, ჩვენმა ჯარისკაცებმა, თავდაცვის სამინისტრო, შინაგანსხარტა სამინისტრო, უბრალოდ მაგალითი ვთქვათ, რამდენი უბედურება ხდება, რამდენი ავარიები ხდება ზღვებსა და ოკეანეებში, ხო, და სტატისტიკა არის შემზარავი. სოფლიოში ცხოვრობს 7 მილიარდი კაცი და თითქმის მილიონი იხჩობა იმის გამო, ან ცრუ არის ის, ან მაშველი არ გამოუჩნდა. და წარმოიდგინეთ, მაშველი, რომელმაც ცურვის ეს სახეობა იცის, ორი ხელი თავისუფალი აქვს, ორჯერ მეც გააკეთებს, რომ გადაარჩინოს სამფეხებით და არის ასე, შეიძლება მოხლებიც კი გამოიწვიოს. მესამე სახეობაზე უფრო დაწვრილებით მოგვიყვება ბატონი და მე მაინტერესებს ჩაგეკითხებით, აი ზუსტად რაც შეეხება ბეგლარის საკითხს, აქ რეკორდებზე გვაქვს ჩვენ ლაპარაკი. ძალიან საინტერესო ის მომენტი, როცა ეს ადამიანი არის ერთადერთი და უკვე მესამე უნდა რეკორდად ჩაითვალოს ეს, ხო? ეს როგორ ხდება პროცესუალურად? ახლა როგორ არის, იცი? აი ამ სარეკორდო მოძრაობაში რეკორდად ითვლება ის მიღწევა, რომელიც არსებულს აღემატება. ერთადერთი თუ 100 ნიშნობა რა, არსებულს უნდა აღემატებოდეს. ანუ მისი რეკორდი, რომელიც არის საავტორო, განხორციელდა 2007 წლის 15 ივლისს თბილისის ზღვაზე. გაცურა აი ამ სტილით, ზეზელა სტილით, 8 კილომეტრი და 500 მეტრი. 3 საათი და 28 წუთი. ეს რეკორდი გაუმჯობესა 10 წლის შემდეგ, 10 კილომეტრი და 500 მეტრი. ამ შუალედში მას ბევრი გამოსვლა ჰქონდა, მაგრამ არა სარეკორდო. მიწვევა ჰქონდა მარმარილოს ზღვაზე, მიწვევა ჰქონდა ბათუმში, სხვაგან და სხვა. რაღაცა მიწვევაც ჰქონდა და შეჯამებდნენ, ტაშუკრავდნენ. მაგალითად, ქალაქი იზმითის და იზმითის ვილაიეთის გუბერნატორმა 300 კაციანი ჯგუფია და იქ 30 ქვეყნის წარმომადგენელია და დაიცახა, გურჯი მომიყვანეთო და გურჯი დაუყენეს გვერდით. და ამ გურჯმა ბეგლარი თურქეთში ჯვარი უკეთია და ხეში საქართველოს დროშა უჭერავს და ასე წავიდა სურათი თელს მედიაში და უწოდეს მას
ზღვად მავალი გურჯი ადამიანი. აი დააბრუნდებით კიდევ ამ თემას და ვეგლარზე ვილაპარაკებთ აუცილებლად, ძალიან საინტერესოა და აქ ბატონ დავითს ახლა დავეკითხები. ჯერ პირველ რიგში რა შეიძლება ამ თქვენ კავშირს გიორგი ქვია. დასნიშნავს ეს სახელი, როგორ მოხდა დაარსება ამის მაგას? როგორ გაიცანით თქვენ ერთმანეთი და საიდან გაჩნდა ინტერესი? ამის რომ აი ეს ერთობლივი. აი ამაზე ბატონმა განჯი მოდა. ამაზე ბატონმა განჯი მოდა. არა, მე მინდა. თავისუფალ მარების ავბროს. მე მინდა მარების ავბროს. ის მინდა, იმიტომ რომ ბატონი და ამას ძალიან დიდი ხნის ისტორია აქვს. ძალიან დიდი ხნის ისტორია აქვს. ბატონი განჯისგან მოდის, ეს უნდა ვაღიარო. ჩვენ ვართ მისი თანამდგომი, ძალიან კუწრფელად რო გითხრათ, ის ჩვენ მის მეგობრებს გვიზიარებდა თავის აზრს, რომ ასეთი რამის ჩამოყალიბებას აპირებდა. ჩვენ ამას ტაშს უკრავდით და მივესალმებოდით თელისულითა და გულით. და ამ განაპირობას სწორედ ამ ორგანიზაციის ჩამოყალიბება. ამის სული და გული არის ბატონი გვანჯი. ეს უნდა თქვა კუწრფელად. და ამას აქ უკვე 3-ათეულზე მეტი ხნის ისტორია, ყველა ფერს ერთად. და სწორედ აქედან დაიწყო მიღწევები და აი ეს რა ვიცი, ახლა ბატონმა გვანჯიმ აქ 4 ადამიანი ახსენა და არის სხვა ადამიანებიც. ფურთის კენწულა თავი და თეორი ამბები. აქ იმდენი ამბავია, ამაზე ჩვენ საუბარი ძალიან შორს აღვანდა. ხოლო რა შეეხება ნაცნობს, მე მას ვიცნობ სკოლის მოსწავლე რო ვიყავ იქიდან. როგორც ცნობილ ჟურნალისტს. და ბუნებრივია ინტერესი წვევდა. რა თქმა უნდა, ინტერესი წვევდა. მე ნამდვილად არ ვიცი. თელი ინტერესი თუდგება ბატონი გვანჯი ყველაფერს. აი მთელი აი ასე დეტალურად უნდა გითხრათ გულწრფელად, მე დავწერე პატარა ბროშურის მაგვარი წიგნი გალაქტიონ ტაპიძეზე. თელი სულითა და გულით. და როცა მიუტანე ეს ბატონ გვანჯის, ესე ისეთი სულითა და გული ჩაუღრმავდა ამას, ლამის გაითავისა ჩემი ნაწერი. და მე რა გამომცემლობის ძალიან დიდი უნარი. როგორ უნდა გამოიცეს წიგნი? როგორ უნდა გაკეთდეს? მე ნებისმიერ სფეროს რომელსაც ეს კაცი შეეხება, აკეთებს მთელი არსებით. მე შუათაც შეხვედრი ვარ ასეთ. ანუ ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბატონი გვანჯი მანია ბრძანდება კოლორიტი. კოლორიტით ბრძანდება ნამდვილად რა, ყოველ მხრივ. ჯერ ერთ თბილისის დაარსება, თბილისობის დაარსება ამასთან არის საკავშირი. საინტერესო, კი, ამასთან არის დაკავშირებული. 1979. თბილისობა აქტიურად დაარსა გვანჯი მანია. ამასაც დაუბრუნდა. ეს იდეა უბრალოდ დაიტაცეს და უბრალოდ დაარსდა თბილისობა და ამაში ლომის წილი მიუწვის ბატონ გვანჯი მანიას. ეს დღეს საიდუმლო არ არის, პრესაშიც იყო ამაზე საუბარი. დიახ, დიახ, აუცილებლად ჩვენც აღვნიშნავთ ამას და ეხლა ჩვენ რო გადავიდეთ მენჩურუაზე. დიახ, ძალიან საინტერესოა. რა მინდა გითხრათ? პირველ რიგში მინდა დაგეკითხოთ, ესე იგი მენჩურუა სახელი რას ნიშნავს, საიდან მოდის, ფუძე რა არის ამ სახელის და რას ნიშნავს საერთოდ წყალჭიდი? ახლა გეტყვით. მენჩურუა არის მეგრული სიტყვა. დიახ. და ერთმანეთისაკენ ორი მოწინააღმდეგე ერთმანეთისაკენ მიცურავს და ვისაც აღმოაჩნდება უფრო დიდი ენერგია წყლიდან ამოწევისა, ის მოწინააღმდეგეს ხრებზე დაწოლით ან თავზე დაწოლით ეს ჩაძირავსია თავისით მოვიდა თუ წესები აქვს თავის და ვიღაცამ ჩამოაყალიბა ეს რაღაც სპორტი ეს გეტყვით თავის ისა ქართული ჭიდაობა ნამდვილად არის დაბადებული ბრძოლის ველზე. დიახ. აღიარებული სპორტსმენი ბატონი ვახტანგ ბალავაძე, რომელიც 92 წლის არის დღეს და ღმერთმა კიდევ დიდხანს აცოცხლოს, პროფესიით გახდა ისტორიკოსი. და მას არაერთხელ აღნიშნავს და სხვა ისტორიკოსებთანაც ქონია ამაზე ბჭობა, რომ ქართული ჭიდაობა დაიბადა ბრძოლის ველზე. იმიტომ რომ როცა ქართველი კაც ეკეთებოდნენ ხმლით, მას სხვა არაერთი მოწინააღმდეგე მას უნდა გამოეყენებინა სხვა ილეთი. ეს იყო ცერული, კისრული. ეს ყველაფერი არის ბრძოლის ველზე დაბადებული და ამას ამბობს ისეთი პიროვნება, როგორც გახლავთ ბატონი ვახტანგ ბალავაძე. სხვა დიდ ისტორიკოსებს ამისთვის ხელი მოეკიდა, მაგალითად ისეთ კორიფეს, ისეთ საოცარ ადამიანს, აკადემიკოს ივანე ჯავახიშვილს, ორი აზრი არსებობს, რომ ამას დაადასტურებდა და იტყოდა, რომ ეს ნამდვილად ბრძოლის ველზეა შექმნილი და რაც ხეხება ბრძოლის ველიდან ბრძოლა მე გადადიოდა მდინარეებში
ჩვენს ტბებში, წყლებში, წყლის სტიქიასთან ჩვენ რაღაც საოცრად განსხვავებული დამოკიდებულება გვაქვს ქართველებს. და იმასაც დავწერ, რომ დინარეები ჩვენ გვიცავდა მომხდურებისაგან, გვიცავდა, რომ დაგვეცო ჩვენი სამშობლო. და იქ საჭირო იყო ამუნარების დამოყენება. ქართულ ჭედაობას კიდევ იმას დავსძენ, უბრალოდ ესენი ერთმანეთთან არის ძალიან კავშირში და ამიტომ ვამბობ ამას. ხავს ალბათ ერთმანეთს, რაღაცით კი, ნამდვილად. ის არის წყალში ბრძოლა, ეს არის ხმელეთზე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქართული ჭედაობა დარწმუნებული ვარ ამაში. როდის დაინერგა ეს, როდის პირველად გამოჩნდა ეს, როდის დაერქვა ეს სახელი, ანუ საიდან მოდის ეს ისტორია? თვითონ უძველესი საიდან მოდის ეს არის ჩვენს ისტორიაში? ეს გასაგებია ჩვენს ისტორიაშია ჩაკარგული, ამ ეპოქაში ჩვენს ისტორიაშია ჩაკარგული და დასავლეთ საქართველოს მდინარეს. ანუ ჩვენ ისტორიას ახსოვს ეგეთი რამე, როგორც აი რაღაცა. ხო, გეუბნებით, ეს ახლა დღესაც არაერთ ადამიანს და მე-19 საუკუნეში მცხოვრებ ადამიანს მიაჩნდა სპორტის სახეობად. სპორტის სახეობად, მაგრამ ჩვენ თუ თანამედროვე ენით ვილაპარაკებთ, სპორტის სახეობად მაშინ იქცევა მენჩურო ანუ წყალჭიდი, როდესაც ამ სახეობაში ჩატარდება სერიოზული ტურნირი, სერიოზული შეჯიბრი. ანუ აქ ამას საფუძველი. რა თქმა უნდა, ამას აქ საფუძველი. ეს აუცილებლად სპორტის სახეობა უნდა იყოს. სოციალური სახეობა. მაგალითად, ბატონ გვანჯის ეჭვი არ ეპარება, რომ ეს ოლიმპიური თამაშების ერთ-ერთი სახეობა გახდება, თუ ჩვენ ეს კარგად შევძლებთ ამის კარგად ჩატარება ტურნირის. ამას ამოყალიბა. რა ბაზაში არსებობს ამ? ახლა ამისთვის გეტყვით. თქვენ რომ დინარეები დასავლეთ საქართველოში არის ჭამის წყალი, შემდეგ რიონი, ხო, ხოფისყალი. მე, როდესაც ხვდები ამ დინარეების სანაპიროზე, არაერთხელ მინახავს სპონტანურად ჩატარებული შეჯიბრები. ან ბავშვებიც თვითონ. თამბა, მოზრდილებიც. ისე სპეციალურად ჩატარებული. ბავშვები და მოზრდილები. და ყველა მიცოდა, ვინ იყო ლიდერი მენჩურუაში ანუ წყალჭიდში. ყველგან. ან ვით დასავლეთში თქვენზე. დასავლეთში და ეს სახელი არსებობს ხალხში, ლაპარაკობს. ხალხში არსებობს და ესე იგი. დღემდე ტარდება, ახლა შეიძლება დღესაც. აა, მე მეკონა ეს რა ახალი დაარსებული რაღაც მიმდევრობა. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ როგორც ქართული ჭიდაობა, ესეც არის ბრძოლის პროცესში დაბადებული. დინარი მოგესწრებათ. ბრძოლის ველი და მდინარეში გადადიოდა ხშირად ბრძოლა და იქ არის დაბადებული. მაგრამ ეხლა ეს ჩვენ ოფიციალურ ტურნირად, სპორტულ ტურნირად რო ვაქციოთ, ამისათვის ჩვენ ამისთვის გავაკეთეთ სერიოზული პროექტი. დია. რა არის ეს? რომ ჩვენ გიორგი კავშირმა ამაზე და სხვებისგანაც მივიღეთ კონსულტაცია. იმიტომ რომ ეს სახეობა ასე თუ ვიტყვით, ძალიან აინტერესებს ადამიანებს. დიახ. აი, ძალიან. რამდენჯერ დაურეკავ ჩემთვის და აი როდის ჩატარდება შეჯიბრი, რა შრებით, რა დაგეხმაროთ ჩვენ, აი ძალიან მოწადინებული არიან ადამიანები. და სადატარებთ ხოლმე ამ შეჯიბრებს? ანუ არსებობს რამე ისეთი გასულები, ან რაღაც ორგანიზებას თუ აკეთებთ? ჩვენ საჩვენებელი, ისა, საჩვენებელი შეხვედრები გავაკეთეთ არაერთხელ. და მონაწილეობდა ამ საქმის მწოდნე ახალგაზრდები. მოვიწვიეთ სპეციალურად, ვაჩვენეთ, ტელევიზიითაც გადავეცით, სტატიებიც დაიწერა ამაზე, ასე რომ ეს მენჩურო ანუ წყალჭის ჯერასაც დღეს ვიცი, არის უკვე ცნობილი საქართველოში. ანუ ოფიციალური სტატუსი თუ გააჩნია ამას, ანუ ჯერ არ არის ეს აღიარებული ჩვენს ქვეყანაში როგორც სპორტის სახეობა, ანუ ეს ხალხურ დონეზე რჩება ჯერ, ხო? არ არის. მაგრამ პროექტი გვაქვს ჩამოყალიბებული და პროექტი მდგომარეობს შემდეგში. ჩვენ 7 წონით კატეგორიას ვახალიბებთ, როგორც სიუდოშია. და როდესაც ჩვენ მოგვეცემას შესაძლებლობა ელემენტარული, გავმართავს საქართველოს პირად გუნდურ ჩემპიონატს წყალჭიდში ან მენჩურუაში და აქ მოვიწვეთ ჩვენ ციუდოს სპეციალისტებს, მსაჯებს. ამაზე ძალიან ეგმინდა და მეკითხა, ვინმა გამოიწვია ის ჩემპიონი, როგორც მწურთნელი ვინ გაუწევს, იმიტომ რომ ამას ალბათ შეჭრთნელი ეს არ არის ძნელი, ამას მე გაუწევ, მაგრამ მე აუცილებლად მიმაჩნია, რომ ეს უნდა ჩატარდეს ციუდოს მეთოდებით. ამაზე ჩვენ ქონდა საუბარი ბატონ გვანჯისთან, ქონდა სხვა სპეციალისტებთან საუბარი და ეს გამოუწვია ეს კარგი. მაგრამ აქ არის ერთი პრობლემა. აქ არის ერთი პრობლემა. ამ ჩემპიონატზე ჩვენ დაუშვებთ მხოლოდ მოქმედ სპორტსმენებს. მოყვარულებს ვერ დაუშვებთ. იმიტომ რომ არის სახეობაში რომ გადადის სპორტსმენი უნდა გამოვიდეს სპორტულ არენაზე. დიახ. იმიტომ რომ
ჩვენ მოყვარული ამ უნდა გავზარდოთ თაობა ხოს ხა მე თუ მკითხავთ ამ მაგალითად ჩვენ ყავს საქართველოს ნაკრები წალბურჩი დია ესენი თავისუფლად შეძლებენ ამას შეძლებენ მართალბეთ ამდენ გამოცდა ჩავატარეთ ჩვენ ერთხელ წავედით ბატონ განჯისთან იქ ნაცნობი მწვრთნელი ყავდა აუხსენით ყველაფერი რა გვინდოდა და ისე კარგად ჩაატარეს ეს მენჩურო ანუ წყალჭიდი ვერ წარმოიდგენთ ჩვენ უნდა მოიწვიოთ წყალბურთელები ვისაც ეს შეუძლია საქართველოს ნაკრები ესე იგი წყალბურთში მხარს გვიჭერს ყველანაირად სპორტსმენებს ეს მოსწონთ სპორტსმენებს ეს მოსწონთ არის კატეგორია რომელიც გადავა ამ სპორტის სახეობაში არ კი არ გადავა უბრალოდ თავის სპორტის სახეობაში დარჩება მაგრამ ამ ჩემპიონატზე მიიღებს მონაწილეობას რა არის მაშინ ამისთვის საჭირო რატომ ვერ ვახერხებთ ამას და რა არის საჭირო რა არის საჭირო უბრალოდ ჩვენ ბატონ გვანჯის უყურს ასეთი თქმა რომ ჩვენო ამ შეჭირზე გიგანტები უნდა დავაჯახოთ ერთმანეთსო. დიახ. კარგი გაგებით დაჯახება. ხო, ესე იგი ჩვენ არ გვინდა ისეთი ნაცნობები ყავს, რომ შეიძლება ისინი ჩვენ გამოკვნენ და ამ შეჭირზე მონაწილეობა მიიღენ, მიიღონ ენთუზიაზმიდან გამომდინარე. მაგრამ ჩვენ ეს არ გვინდა. ჩვენ როდესაც საუბარს გაუბავთ, მაგალითად, რაგბში არის ისეთი ცრუას დაუფლებული სპორტსმენები, რომ ისინი წყალჭიც ისე ჩაატარებენ, როგორც პროფესიონალები. ანუ რა იქნება? ეს იქნება საფურებელი. საფურებელი. ეს ხომ მთელი მსოფლიოსთვის რაღაც არ ვიცი, მე მარტო შოუ კი არა, დიდი სიამოვნება იქნება, მე არ იქნება და მე ამას ხო მთელ მსოფლიოს მოვდებთ. დიახ. და მთელი მსოფლიოს იმედი გვაქვს. აი ამას ხავს ძალიან. აი ამას კი რაღაცა ვთქვათ, აი რატომ ვერ ვაკეთებ? გვიშლის ხეს ახლა ვეძებთ მეცენატ, სპონსორს ვეძებთ. ჩვენ გვინდა რომ მეცენატისგან უნდა მოდიოდეს ეს თუ შეიძლება ეს სახელმწიფო დონეზე გადაწყდეს სახელმწიფო დონეზე შეიძლება გადაწყდეს მაგრამ მე რა მინდა მოგახსენოთ ჩვენ დავუშვათ მაგალითად სახელმწიფომ გაიღო ამის თანხა დია ჩვენ საუბრისთვის არის საჭირო თანხა ახლა ისთვის არის პირველ რიგში ისთვის არის საჭირო მე ჩვენ რომ მივალთ ბატონ განჯისთან ერთად დავუშვათ მაგალითად წალბურთის ნაკრების მონაწილეები, ისე იგი, საუკეთესო პერსონებმა უნდა მიიღონ მონაწილეობა. ჩვენ ვერ გაუბავთ საუბარს პირველ რიგში, ჩვენ უნდა დავაინტერესოთ ის ადამიანები, რომლებიც არენაზე გამოდიან. მათ უნდა გაუკეთოთ პრიზი, პრიზი. ჩვენ შეიძლება დავაროთ თავიდან და პატარა ბავშვები რო აღზარდოთ და ეს რაღაც დაერგოთ ნელა-ნელა. ნელინა ბიჯია, თუმცა ეს იქნება კარგი. სიცი გვაქვს ჩვენ ეს და ჩვენ ყოველთვის ჩავატარებთ ამას დიდ სპორტსმენთა შორის სამშვიდო თუ დაინტერესება იყოს. პირველად, ჩვეულებრივ ბასენებში. პირველად ჩვენ გვინდა აი დიდი შეჯიბრი ჩავატაროთ ეს თელ სოფლის მივაწოდა. ამ შეჯიბრის დროს ხო 4 პრიზიორი გამოდის პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე. ციუდოში, ციუდოს მეთოდებით ვატარებთ, ხო? იმათ მივცეთ კარგი პრიზი. არჩეულობრივი თანხა იქნება ის თავარი არის ის ვინც არენაზე გამოდის და ფერეთქვი ახლა არენაზე რომ გამოდის პიროვნებას რომ მოდი რა ახლა ჩვენ მეგობრები ვართ და გამოდი შეჯიბრზე და ამ ახალ ბატონო დავით არენა არ გამოიჩინა ინტერესი კი არის ინტერესი ჩენენ მაგრამ ამას მეტი ჭირდა მაგალითად რამდენიმე გვითხრა აი თქვენ რამდენ დროში თქვენ მოახერხებთ აი მაგალითად ჩვენ თანხა რო კონდეს დიო სამთვეში მაქსიმუმ სამთვეში თქვენ ამ ჩვენებას ჩაატარებთ დიდი შეჯიბრი შეჯიბრის არავით არის საჩვენება ეს იქნება დიდი შეჯიბრი საქართველოს ღია პირად გუნდური პირველობა თუმცა ეს რო დაინერგოს როგორც სპორტი ჩვენს კომპანიაში ეს იქნება ჩვენი ქართული სპორტი ვის შეჯიბრებით ჩვენ როცა გავდივართ გარეთ აქ შეიძლება მაგალითად მოვიყვანო ზუსტად იაპონური სუმო რომელმაც მოახერხა ეს და მთელ მსოფლიოში გახადა პოპულარული. ანუ ეს ხედვა გვაქვს ჩვენ სამომავლოდ, ხო და შეიძლება რომ ამ გზას გავყვეთ. პირდაპირ ახლა საოცარია თქვენ იაპონია რო ახსენეთ. ამას წინათ ბატონ განჯისთან საუბრობდი და უთხარი რომ წარმოიდგინეთ მეთქი თქვენ ახლა ეს რომ იაპონელებმა იწოდნენ. და იაპონელებმა იწოდნენ რა არის წყალჭი და ეს ხო უკვე სპორტად იქნებოდა ცეული გამორიცხული არ არის რომ ოლიმპიური თამაშების სახეობა ყოფილიყო. ეს არის ისეთი ძვირფასი ქართული ფასეულობა რომლის დაკარგვა არის აბსურდი და რომლის არ გატანა სოფლიო არენაზე. შეიძლება ეს. დიახ. და ეს უნდა იყოს როგორც აღიარებული, როგორც ჩვენი ქართული, რა თქმა უნდა, აუცილებლად. ეს უნდა იყოს მოთხოვნა გვაქვს. დიახ, ეს იმპულსის მიმჩნევი უნდა იყოს პირველი დიდი შეჯიბრი. მე უთხარ ერთმა გვირჩია ჩვენ საუბრის დროს ბატონი კვანჯის ესერებოდა საუბარს, რომ მოდიო დავიწყოთო ბავშვებითო, ნელა დავიწყოთო. გასაგებია, ეს შეიძლება ჩვენ ნელა დავიწყოთ და ამას გავაკეთებთ, მაგრამ
ამას არ ექნება რეზონანსი. რეზონანსი ექნება დიდი სპორტსმენების მონაწილეობით შეჯიბრის ჩატარებას. ძალიან დიდი რეზონანსი ექნება. ხალხი ამხელაი კი ბოქსინგები და რაღაც. ფეხბურთელის მოეწევთ ვისაც უნდა. ვისაც უნდა. ვისაც უნდა უ სპორტსმენი უნდა იყოს. და უნდა გაზარდოთ თან. ხო ხო სწორია, თან წესები ექნება რაღაც. რაღაც წესებია ჩვენ ეს სინჯეთ. საჯიბრი მოკლედ. საჯი ციუდოს საშტა კოლეგია. ანუ იმეაში ციუდოს ზუსტად ზუსტად ისე ციუდოს მეთოდებით უნდა ჩატარდეს. თუმცა ეს წყალში რო არის და ეგ რაღაცა შეიძლება სხვა იმასთან კონდეს. აქედან სასტენი დარეგულირებს ყველაფერს. წრე იქნება. მოწინააღმდეგებს ერთს. ხო, დაკითხული მაქვს ჩვენ პროექტში არა? წითელი ქუდი. შუშაში გინდათ ხო რო ჩატარდეს? ეს შემდეგ ჩანდეს ყველაფერი აბსოლუტურად და წყლის. ერთს წითელი ქუდი უნდა ერთო. ხურს მეორე სიტყვანე რომ საჯმა კარგად იორდა და არეგულირებს ნაპირები. მე უკვე წარმოვიდგი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რაღაც უკვე ძალიან სიამოვნებს. აი ესე წარმოსახვით რომ უყურებ ამას ყოველთვის უკვე მსიამოვნებს და მაჟრიალებს რომ ეს ჩემია, ქართულია და არაჩვეულებრივია. და ჩვენ ამას ისე დავალაგებთ რა ის სუმო ახსენეთ თქვენ. სუმოში ჩქარა იცვლება მოწინააღმდეგეები და ეს არის საინტერესო. აქაც ჩქარა შეიცვლება მოწინააღმდეგეები. ხო წყლიდან ამოწევა და მოწინააღმდეგის ეს ძალიან მაღალ სპორტულ იმას უნდა ფლობდეს შინაგანად ენერგიას და ყველა. კიდე თუ შეიძლება და რამე ახლოს მოგონება სპორტში და ასეთი რაღაცა ეს მართლა წარმოვიდგინე, ვერ წარმომედგინე თუ შეიძლება და რამე ახალი ყოფილიყო. ხო სახელმწიფოს იმედი დიდად არა გვაქვს, იმიტომ რომ სახელმწიფოს იმდენი პრობლემა აქვს და ისეთ კაცამაწიაში და თუმცა ეცით რა არის პრობლემა ზუსტად ის არის რომ ჩვენ მაგალითად ის თაობა და ჩვენ როგორ ვთქვათ ჩვენი სიტყვა მთელ მსოფლიოში ხო ჩვენ საზღურებზე ვლაპარაკობთ ხო რაღაცაზე ვლაპარაკობთ კულტურაზე ვლაპარაკობთ თუმცა ჩვენ ის ხალხი ვართ კრეატიული ხალხი ვართ კულტურული ხალხი ვართ ხელოვნება ისტორია გაგვაჩნია ამაში ყველაფერს ჩვენ ძალიან კრეატიულები ვართ ეს სპორტიც ხო ერთ-ერთი ის გზა არის რომელიც ზუსტადაც წარმოაჩენ საქართველოს მე ვფიქრობ რომ აუცილებელია ამაში სახელმწიფომ ჩადოს ზუსტად ინტერესი და ინახოს ჩვენ კულტურა ახსენეთ და უნდა გითხრათ რა მე მეგობარი ყავს გერმანელი დორტმუნდის უნივერსიტეტის პროფესორი რომელიც მოწვეული იყო და თხოვეს რომ მიიღეთ მონაწილეობა რექტორი უნდა გამხდარიყო და ის იყო საქართველოსში დიდი ხელოვნება მწოდე ხო მოიარა ეს მუზეუმები განცვიფრებული უყურობდა ფიროსმანის სურათებს ყველაფერს მთელი საქართველო მოიარა და მთელი მსოფლიო აქ მოვლილი გულწრფელად გეტყვით გადაჭარბების გარეშე მთელი მსოფლიო აქ მოვლილიო ტიბეტიდან დაწყებული აღმოსავლეთიდან დასავლეთი და შეერთებული შტატები საქართველოს მსგავსი მე არაფერი მინახავსო. ახთოვანებული და არაერთი და ყველას ამას ეუბნებოდა. სხვებიც ვის ჩადი? რაღაცა კონკრეტიკა. რა თქმა უნდა და შეყვარებულია საოცრად საქართველოს. რამდენია გერმანელი საქართველოსი შეყვარებული და რამდენმა გერმანია მივატოვა და საქართველოსში გადმოსახლდა. ამდენად საქართველო არის ძალიან გაფრთხილების. ანუ ახლა ჩვენ რა ეტაპზე ვართ? აი ამ სპორტის კონკრეტულად ამ სპორტის საკითხში. ვენჩურვას საკითხში. ხო. ყველაფერი გვაქვს ჩამოყალიბებული, თქვენ ძალიან კარგად იკითხეთ ყველაფერი. ყველაფერი ჩამოყალიბებული გვაქვს. როგორ უნდა ჩატარდეს? დეტალურად ყველაფერი გაწერილი გვაქვს. ყველაფერი, ყველა ნიუანსი. ამას უნდა ველოდებით всё. როდის ვიღაცა ნებას გამოიჭენს, დაგვეთმარება და ამის გზას გვაჩვენებს. იცით ეს არის და რესურსია საერთოდ. ეს არის თავარი, ხო იცით? ერთ მენეჯერს კითხეს რა პრობლემა გაქვს თუ მე შემეძლია თქვენ გირჩიოთ ბევრი რამეო. ხო და ისა. პირველი პრობლემა ისა ისა გვაქვს რომ თან ხარა გვაქვს. მაშინ სხვა პრობლემებს ნუ ჩამოვიმთვლით და აზრი არა აკურთხ რა. გესმით და ჩო ყველაფერი ჩამოწერილო, ყველაფერი გარკვეული გვაქვს, ყველაფერი ახსნილი. და თუ არის აქ მაგალითად აი ჩართულობა თქვენ ახსენეთ სპორტსმენების, ანუ არიან მონდომებულები. მონდომებულები. მოსწონთ ეს რაღაცა. არის ეს ჩართულობა, რომ აი ამ მოთხოვნაში თუ განცხადებაში თუ როგორც კეთდება ეს ან სახელმწიფოს როცა სწხო, ან მეცენატს როცა სწხო, რომ ამ სპორტსმენების ნებაც იყოს ასახული მანდ და შეიძლება ეს აი ფაქტორი იყოს. მენჩურვას პრობლემა მენჩურვას გამოტანა ქართულ არენაზე ქვეყნის მასშტაბით, თორე რეგიონებში ეს შეჯიბრებები იმართება, დაუშვათ ჩხოროწყუს რაიონში, აწინდელ მუნიციპალიტეტში, ყოველი წლის აგვისტოში იმართება მდინარე ხობისწყალზე, სოფელ მუხურში, იმართება სოფელ ზუმში, ასევე ანუ ეს ადგილობრივი გასართობი მდინარე ჭანისწყალზე, მაგანაზე, აი ესეთი კამკამა და წმინდა
დინარებში, დოვრემ დინარებში მართება. ამისი ტრადიცია, მაგალ კოდორის ხეობაში, დინარე კოდორზე იყო. ტეხურში იყო საყოლაფერი. ახლა ეს ისეთი ხვითო ამბავია. ეს არის ყველაზე საუკეთესო რა ქვია, მარგალიტი, ოქრო. ოქროზე დიდი კიდევ, ალმასი თუ გინდა დავარქვათ, შეფასებით ვასაზრებთ, რომ მეორე კაც ჭრიალარული არ არის, შინაარსიანად. აი ამ ადამიანებს ვეუბნებით ჩვენ, რომ ჩვენ რაც გვაქვს ახლა მენშურვა სახით, სოფლიოსი ახლა თითქოს ვერ გააკვირვებ სოფლიოს, არა გაუკვირდება. ორჯერ იყო მცდელობა ქართული ფენომენი მსოფლიოში გასულიყო. ქართული ჭიდაობის გატანა ეცადნენ ჩვენი კოლეგები რამდენიმე ათეული წინსინათ. ქართული ცხენბურთის გატანას ეცადნენ, მაგრამ არ გვეყო ეთყობა ამ ამბის ჩამოყალიბება და ამ ამბის თარგმნა და მიწოდება იქ სადაც ბერიცხდება. მესამე მცდელობა არის მენჩურვა. ჩვენ ყველაფერი გვაქვს ნაფიქრი. ყველა ადამიანი, ვინც აქ პატარა სიტყვას იტყოდა, აქვს გაცნობილი ამ პროექტს. წარუდგინეთ ქართულ ამერიკულ გაერთიანებულ დიდ ბიზნესმენთა ჯგუფს. რამდენიმე წლის წინ ვითხოვდით რას? 124,000 ნიშნავს 200 კაცის გამოყვანა 7 ზონით კატეგორიაში. არ არის სასწაული. წარმოიდგინეთ, რომ ოლიმპიურ სახეობაში ახალგაზრდა ვარჯიშობს 4 წლის განმავლობაში, რომ ერთხელ რამდენიმე წლის განმავლობაში გამოვიდეს რომელიმე ოლიმპიურ ასპარესობაზე. ჩვენ რესპუბლიკური ჩემპიონატი 200 კაცის გამოყვანა, აქ შედის აუზის დაქირავება, წუთნელის და კიდევ რამდენიმე თანამდგომის დაფინანსება და რა თქმა უნდა აუზში მინიმუმი 3 მეცადინეობა უნდა გაიაროს იმ კაცს, მაგრამ ასპარესობაზე რომ გამოგყავს. ახლა ფართოდ შევხედოთ ამას. გულშემატკივრის და შემფასებლის თვალით რა. აი ესეთი ბრძენის თვალით. ის კაცი თქვის, რომ აწინდებ სოფლიოში სახმელეთო ორთაბრძოლების სიმრავლეა. არის კრივი, სუმო, ძიუდო, ჭიდაობის სახეობები. მარა ყველაფერი ხმელეთზე ხდება, ფიცარზე ხდება, ხალიჩაზე ხდება, ნახერხზე ხდება, ქვიშაზე ხდება. ერთადერთი სახეობა ორთაბრძოლის არის წყალში და ამისი ფლობელი არის კოლხეთი, იბერია და უმატო თუ გინდა. 3000-ზე მეტი ისტორია აქვს. არგონავტები რო ჩამოვიდნენ, ყველაფერი ვერ აღწერეს იმათ, გამიგეთ? იმიტომ რომ ვინც არგონავტიკაზე ნაშრომი გვაქვს, იქიდან არგონავტები ჩამოსვლიდან 7-10 საუკუნის შემდეგ არის დაწერილი წიგნები. რამდენი რამე დაიკარგა. არგონავტებს ნანახი აქვთ, ამტკიცებთ ბატონი დავითი და მე, რომ ეს ორთაბრძოლა ნანახი აქვთ. ბევრი რამე ხო ნახეს? ხო და ახლა იმათი ნაწერი კი არ არის, მერე ნაწერის ნაწერი არის შემოთავაზებული. დედამიწა სოფლიო გაიკვირვებს ისეთი სახეობაა. ახლა კაც რომელსაც მილიონები აქვს, დიდი სახელი აქვს, არ მინდა ვახსენო, სამცალად აკინძული მივაწოდე მას და მის დასვას. მითხრეს რომ ის არისო სლოვაკეთში, მერე მითხრეს არისო სადღაც. ჩემო ბატონო, მიაწოდა კაცმა, რომელიც განაგებს იმას, როგორც იტყვიან, მენეჯმენტსა თუ ბიუჯეტს, ნორმალური პასუხიც ვერ მივიღე და ირიბად იქ მუშაობს შვილი და იმის მეშობით კაცმა, რომელმაც 2 შვილი დაკარგა აფხაზეთში, მომიტანა ამბავი. ჯერჯერობით ამ საქმისთვის ვერ ვიცლითო. ჯერჯერობით ვერ ვიცლითო. ქართული ოფიციალური სახელმწიფო სტრუქტურები და მხებულობა უკვე 21 წელიწადია პასუხს. რა საკეთებენ ამაზე უკეთ ეს? თქვენ განაწყვეტილებთ. გაბრაზებული ვარ კუფში. მაგრამ მე ისეთი გაბრაზებული ვარ, რომ ეს გაბრაზება მე ამ მენჩურვას დავითთან ერთად გამაკეთებინებს. აი მე რა მაინტერესებს? ამით თუ დაინტერესებულა მაგალითად სხვა ქვეყნიდან ხო შეიძლება დაინტერესება წამოვიდეს და ეს დაინერგოს მან თავის ქვეყანაში და გთხოვოთ. ახლა მე მისადგები რომ შემთხვევით ჩვენი კავშირი სხვა გულშემატკივრებთან ჯუმბერ ლეჟავას მოგზაურობას კურატორობდა, ხელს უწყობდა 10 წლის განმავლობაში. 9 წელიწადი და 3 თვე, მაგრამ მომზადებას ხომ უნდა? აი ჯუმბერის ოღონდ საქართველოში ნუ ჩაყვალდა, ქრივი კაცი იყო. სახს მოგცემთ,
მან განას მოგცემთ. საუკეთესო ქალი იქნება თქვენი მეუღლე დარჩიო. განგეთ? მე აი ამ ხვითოს პატრონმა, ანუ ამ საქმეში ჩახედულმა როგორ მივყიდო ეს სხვას? ეს არის ღალატი. დიახ. საქართველოში თუნდაც უჭირდეს მას, შეჭირებულ მოყვარებაში არა, საქართველოშივე უნდა მოხდეს ამის გახორციელება. მე მქონს რეჟისორი, რომელიც გააკეთებს 30 წუთიან ფილმს. 30 წუთიანი ფილმი ჩდება 26000 ლარი. დიახ. მაგრამ ეს მოვა. ახლა ოფიციალურად რო წარმოიგია სპორტულ სამყაროში, აი ამ მენჩურუას თუ აღიარებს სოფლიოს 75 ქვეყანა 240 ქვეყნიდან და შეიქმნება ფედერაციები, უკვე არის გარანტი იმისა, მაგრამ აღიარება ვერ მოხდება სანამ ჩვენ არ ვაღიარებთ, ხო? ჩვენთან ეს არსებობს, მაგრამ ეს მაგან დაინახოს ფილმის სახით. უნდა დაინახოს ვინ არის აქ ყველაზე წონით კატეგორიაში გამარჯვებული, პირველი, მეორე, მესამე წონით კატეგორიაში, შუ წონით კატეგორიაში და ამას რო დაინახავე და მე თქვენ წაიგითხეთ ალბათ პროექტში რა, რაღაცა აწერია. სპორტის სასახლეში სულწოთ 10000 კაცი ეტევა კაიგულით. დიახ. ისე სკამი შეიძლება ამდენი არ იყოს საბარცელი. მაგრამ თუ ჩვენ იქ გამჭვირვალე აუზს გავაკეთებთ, რა უნდა? 10 კვადრატული მეტრი არა? სიგრძე სიგანეში 10 მეტრი, რა უნდა? გამჭვირვალე ადამიანის ტერფით დაწნებული, თხევით ტერფამდე რო იწვენ და ვინახავ სასწაულ მოძრაობას. რა არის მყარად დგას კაცი რიმზე და უბათქურებენ ერთმანეთს, მაგრამ აი ახ გამოჩნდება პროექტში, ისე ცოტა ისე შეიძლება ისე გამომივიდეს ახლა ირონიულად, მაგრამ ამ პროექტში რო ჩააქსოვოთ ცოტა კომერციული ხედვაც იქნება ვიღაცა დაინტერესდეს. ანუ ეს ხო შეიძლება გახდეს ზუსტად რაღაც შოუ მაგვარი გახდეს, ხო? ესე იგი მაყურებლის ფულს აკეთებენ და მაყურებლების თვალსაზრისით ამ პროექტს პრობლემა არ ექნება. მაგრამ როგორ არის ისიც? ჩვენი ბიზნესმენთა უმრავლესობას როგორ უნდა იცი? როგავა ქუჩაში, იქიდან აქეთ მილიონერი უნდა ჩამოვიდეს. ასე არ ხდება? აი ამ სპორტის, თუმცა ეს სპორტს მე მგონია ძალიან კაი კომერციული მომავალიც. არაჩეული კომერციული. მე უკვე ვხედავ. იდეა პროექტის ქართული, საქართველოსი ჩვენ ვიყავით საავტორო უფლებებშიც. უნდა დაფიქსირდეს. ანუ ეს დაპატენტებულიათ არ როგორც ქართული სპორტი? ესე იგი ამ საქმის ადგილის დედა არის ოფიციალურად ორი რაიონი, ჩხოროწყუ და ძალენჯიხა. ახლა იყო სხვაგანაც. აქ მაგალითად პირველი მერცხალი, ვინც ეს გააცოცხლა მიძინებული, იყო კოჩანა ბასილაძე. ზომის პეტრი კაცი, რომელმაც პუბლიკაციას განახორციელა იმაში გაზეთ ლელოში. მერე მოყვა გამოხმაურება ძალიან საინტერესო, თამას ფიფი არის ეს მწერალი პუბლიცისტი. მერე მოყვა და მოყვა ეს ამბები და მერე რეალურად ეს რო არ დარჩენილიყო ჩალენჯიხა ჩხოროწყუს დონეზე, წავიდა უკვე კოსმოსისკენ, წავედი ჩვენ კოსმოსური სიჩქარე ავიღეთ. დავით მორგოშიაში არის მოჭიდავე, არის მკვლევარი, არის ეკოლოგი და არის კაი დედმამიშვილი, მამით ისტორიკოსი, დედით ფილოლოგი და წინაპრების შვიდი თაობის ისტორია მისმა რევაზის დაწერილი და გამოქვეყნებული. ანუ შვიდი თაობის მატიანე იცის რევაზ მორგოშია. სხუა, მუმა, ბაბუ, პაპუ, ჯამო, შამო, იმპუ. გამიგეთ? და აი ასეა ჩახედული ამ ფოლკლორში, ამ ეთნოგრაფიაში და ეს ამბავი შეშისხორცებული აქვთ წინაპრებისგან. და ჩვენ ვცდილობთ ჩვენზე უკეთესი ადამიანები მოვიზიდოთ აქა. არაჩვეულებრივი საერო საქმეს აკეთებთ ნამდვილად. არაჩვეულებრივია ეს ყველაფერი და დიდი ინტერესის. ქალბატონო მარი, თქვენი ტელევიზია, რადიო და სააგენტო ამ საქმეს არ მოიშვათ, თქვენ გაქვთ შანსი ოქროს პალმით იყოს დაჯილდოებული. გაიხარეთ, თქვენ ნამდვილად არ უნდა მოეშვათ, ნამდვილად. მე გეუბნებით, რომ რადიო საქართველოს ასეთი აღმოჩენებს თუ გააკეთებს და თუ ამას დააფიქსირებს და გავაცნობთ ჩვენ საზოგადოებას უფრო ხშირ-ხშირად ამ ინფორმაციას მივაწვით, იქნებდა იქნებ რაღაცა გამოგვივიდეს ცოტა მალე. თუმცა მე მჯერა, რომ ეს პროექტი აუცილებლად განხორციელდება. უბრალოდ ჩვენ გვინდა, რომ ეს იყოს მალე და ეს ჩვენთვისაც სასარგებლოა, ხო სწორია? თქვენ ახსენეთ არგონავტები და ძალიან საინტერესო არგონავტებთან გამოხსენ და ოქროს საწმისის ქვეყანა, 100 მიღწევა, რეკორდი და ფენომენია. აი რა არის ეს? თუ შეიძლება რომ
ამაში გავერკვიოთ. ესეც ხო ერთ-ერთი თქვენი კავშირის საქმიანობა, ერთ-ერთი პროდუქტია. ახლა ჩვენი დრო არის 1 საათი, ხო? კი, კი ბატონო, ჩვენი. ის საქმე რა სათაურიც თქვენ ახლა ახსენეთ, საქართველოს ოქროსათვის ქვეყანა 1000 მიღწევა რეკორდი და ფენომენი რო დავიწყოთ ლაპარაკი, უნდა ვისაუბროთ ხეს რა იცხვია. მე მესმის ფერის ხეიდან 31 დეკემბრის ჩათვლით რო ვისაუბროთ ვერ ამომწურავ. ნამდვილად. მოკლედ გეტყვით ეს ხო ანუ რა არის ეს ხო თქვენი ნამუშევარია და მხოლოდ არ შემოიფარგლება მე მინდა იმის თქვა არ შემოიფარგლება კონკრეტული რაღაცა სფეროთი ხო ანუ თქვენ ყველაფერში ახლა მე ფენომენს ეძებთ და აი ამ 1000 ფენომენში თემატიკა და შინაარსი გვაქვს ჩვენ ეს გვაქვს შევთავაზეთ პრეზიდენტის დონეზე თავრობა შევთავაზეთ რომ დაგვეფინანსებინეთ თუ ჩვენ დაგვაფინანსებდნენ ხელში გვექნებოდა 1000 რეკორდის მაუწყებელი ციგნი რომელიც განსხვავდებოდეს იქნება ნებისმიერი სხვა ქვეყნის მიერ ბატონო ბანჯი ანუ ესეც პროექტია არის დაფინანსებული ეს არ არის შესრულებული ეს ნამუშევარი გაქვთ თქვენ ეს უკვე გამზადებულია პრინციპში ხო ეს ხო არა ეს გამზადებულია მაგრამ ციგნის ფორმა რომ იყოს ამა არ არის ამა ციგნის ფორმა რომ იყოს თუნდაც 100 პროექტი რო დაფინანსდეს უნდა გარკვეული თანხა მივაწოდეთ ჩემო ბატონო ხელისუფლებას მთავრობას იდო ეს ასეთი აკინძულად ეს ყველაფერი ჩემო ბატონო და ძალიან კარგები ხართ და ფულის გახება არ უნდა. ახლა როგორ გინდა რომ იგივე მენჩურუ ახსერო, თავის ილუსტრაციები გავუკეთო, ეს არის ერთ-ერთი რაღაცა, აი აქ ერთ-ერთი ამ 1000-დან არის ერთ-ერთი. მეორე დაუშვათ არის კიდევ ისეთი სახეობა, რომელიც სხვას არა, ქართული მიღწევა. აი დაუშვათ ქართული მიღწევა რეკორდად უნდა განვიხილოთ, დაუშვათ მაია ჩიბურდანიზის მიღწევა. ხუძის სოფლიო რეკორდსმენია, სოფლიო ჩემპიონია, მაგრამ რუსია ყველაზე ახალგაზრდა ჩემპიონებს შორის. მე დავუშვათ ყავს ასეთი გოდერძი მახარაძე, ხო? ბურს კენწლავდა 8 საათისა და დავუშვათ 25 წუთის განმავლობაში უწყვეტად. ამდენი არავის არ უკენწლია, გამიგეთ? და არის ჩემპიონი. ან და ავიღოთ კაცი ესეთი რომელიც ავიდა ევერესზე ლევ სარკისოვი რა რეკორდი აქვს მას ყველაზე ასაკოვანი ადამიანის ასვლა ევერესზე აი ასეთი რეკორდი ჩვენი მოქალაქე ჩვენი მოქალაქეა ის ლევ როგორ თვლით ეს აუცილებელია ეს რა არის საქართველოსთვის ანუ ამ ციგნის გამოცემით ამ ციგნის გამოცემა მხოლოდ ჩვენ ვარაუდობ მის გამოცემას სამენაზე ხლა ქართული ციგნი ჩვენ ერთმანეთში ვისაუბრებთ მაგრამ სამენაზე, ანუ ქართულად მინიმუმი, ინგლისურად და რუსულად, ანუ ფოტო ერთია, მაგრამ ტექსტი იქნება სამი, ამით საქართველოს სახელი, ანუ მისი საუკეთესო მიღწევები გავა მსოფლიოში და კარგად იქნება შეფასებული და დანახული. ახლა მიღწევები ჩვენ ბევრი ანუ მსოფლიოს გავაცნობ. რა თქმა უნდა, აი აქ თუ გიდებთ აქ წინას ახლა მე ჩავიხედავ ახლა. აი მაგალითად გვაქვს აი ესეთი საინტერესო პიროვნება დაუშვათ რეკორდსმენი დაუშვათ კახიაშვილი არის 9 გზის მსოფლიო ჩემპიონი 9 გზის გამიგეთ 9 გზის მსოფლიო ჩემპიონი და თან რეკორდსმენი გიორგი ასანიძე ჩუმბერ ლეჟავა აი მსოფლიოს ყველა ქვეყანა რომ მოიარა და დაბრუნდა ამდენი რო არავის არ უვლია უწყვეტად ან და კაცი რომელმაც გააკეთა რა კიდევ ასეთი ლაშაპატარაია ყურებით გაწიერა ტრენი აი ესე იგი სოფლიოში 7 მილიარდ კაცი და ყველაზე პოულობთ ასეთ ადამიანებს ეს მაგალითი არა ზოგს ჩვენ პოულობ და ზოგი ჩვენ პოულობს აი მაგალითი ახლა გამომეხმაურა კაცი მე ისო ერთ-ერთი ცნობილი ენათმეცირი ობნება რომ თქვენი ნახვა გვინდა და კიბეტონი მეთქი რა აღმოჩნდა აგერ შორსკი არა აგერ თბილისის მეზობელი დაბახმელადან კაცი რა შეუძლია ამ კაცს მე იმის მღებავების კიბე რო არის ჩაულებელი ამ სარემონტო კიბეზე დგება კაცი 20-30 კილომეტრს მიდის ქუჩაში წარმოგიდგენია როგორ გინდა ახლა ამ ხელა სიმძიმე და ასაკი ეს კაცი არის 59 წლის ახლა მე ამ კაცს ვუთხარი მე
კისაცილო მე განვიცდი გულწრი და მაგა კისაცილო ვიღაცას მოსაცმენად მაგრამ ეს ხო ფაქტია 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 რა თქმა უნდა მე რა მაინტერესებს ესეთ აი ეს ციგნი ხო რომელიც ჩვენ ძალიან გვინდა და აუცილებლად ალბათ გამოიცემა და დაიბეჭდება ეს თუ იძლევა იმის აფუძველს რომ ეს წარდგენილი იყოს ეს რეკორდები რამის თუ უტოლდება ეს რეკორდი როგორც აი გინესის ციგნისთვის წარდგენა რო გაკეთდეს ახლა როგორ არის ეს აფუძველი არის არსებობს რა თქმა უნდა რა თქმა უნდა აი მაგალითად ავიღოთ ისეთი რომელიღაც ფაქტი ავიღოთ ხო ბეგლარ ელბაკიძე რასაც აკეთებს დიახ ზე გინესია ეს დიახ გინესი ასეთი განყოფილება არ არსებობს არ არსებობს ეს გინეს თავაზობს ეს პიროვნებას თავაზობს და ამბავი აი დაუშვათ 7 მილიარდი კაცი ჩაიყვანეს წყალში ეს აკეთებს 21 კილომეტრს. აი ახლა. დია. ამის გამკეთებელი ადამიანი დედამიწაზე არ არის. ხედავ, ქართველი კაცი ფლობს ამ საიდუმლოებას. დია. ორ ხელა წეული მისურავს და მიაყობს სხვას. გაიგე? აი ეს საგინესოა. როგორ უნდა მიიღოს ეს გინესმა მაგათ როგორ უნდა დამტკიცდეს? ახლა როგორ არის? გინესში ჩვენ ორჯერ წარმოადგენთ ეს პიროვნება. აი პირველივე როცა იყო და მეორე ხო? არა, წარმოადგენთ არა. პასუხი რა მოდის, იცი? ამისი გამაუმჯობესებელი კაცი არავინ არ არისო. ანუ სულ ერთი იქნებაო. ხო, მაგრამ ვიღაცა ეცადოს და გამაუმჯობესებს. აი, აქ გინესი და დიპრიდანაცაც ბიუროკრატია გარკვეული ამბებით. ბიუროკრატია და მეორე სახელი ქვია კიდევ კონსერვატორი. ხო, მათ ხო ათ რაღაცა კონსერვატორიზმი, ხო, კონსერვატორიზმი. ხო, ამ კანონებში და წესებში ხო არის რაღაცის საფუძველზე ის დანერგილი და იმას რო გადახედო და ანუ რის საფუძველზე, ანუ ეს იძლევა იმის საშუალებას, რომ ეს წარდგენილი იყოს. ჩვენ რა გვაქვს კიდე წარდგენილი და მაგას რა მიიღეს ჩვენ კანონში? ძალიან ბევრი რამე გვაქვს. აი მაგალითად, ახლა უცებ აგე და აი თვალი მომკარი. რეკორდსმენი ქალების რო დაგვეჩაგროს ქალები არის ნელი ბერაია. არის 87 წლის და ბისერებით ის აქვს ბისერები დიახ რო არის პატარა მარცვლები რო არის დიახ ამითი ფერწერას აკეთებს დიახ ხატებს აკეთებს ადამიანის პორტრეტებს აკეთებს და უბრალოდ კი აქვს შეფასება უბრალოდ კი არ არის შეიძლება 5-დან 10000 დოლარი ღირდეს პატარა მარცვლებით ეს შედევრებს. ეს ნაცი დაძაფით თუ როგორ არა, ეს არის პატარა მარცვლები, მარცვლები, მისერები თუ ბისერები როქია. გამიგეთ? აი ეს ალბატონი, აი ეს მანო ყუბანეიშვილი ყავს, რომლის რეპერტუარი არის 2018 სიმღერა. დია. უკრავს და მღერის. ანუ ვართ ჩვენ გინესის წიგში. გინესის წიგში 30 და მეტი ქართული ფენომენია. მაგრამ ყავს კიდევ კანდიდატები და წინ და წინ რომ გინესში ადგილი არ იქნება იმდენი კაცი ყავს და ეს ადამიანები ჯამში იძლევიან იმ 100 რეკორდს 1000 რეკორდს აი მაგალითად ქართველი კაცი აგერ მიწერია დავით დავლიანიძე ანუ თქვენ წიგნისთვის 1000 ყავს 1000 ყავს და შეიძლება მეტი მაგრამ შეუძლებელია აი დავით დავლიანიძე მიწერია ეკონომისტი ემიგრანტი თვითნაგერი კატამარანით თანამოძრავი ერთად გადალახა ატლანტის ოკეანე კანიგე და აი რა გააკეთა გინესში შევიდა რომ მსგავსი რამე ასეთი არავის არ ქონდა გატარებული ლაშა პატარაია მოგახსენოთ ხო იცი ყურით რო გაწია ვერტრენი ამის გარდა მანქანების გაწია ამერიკაში მიიწვიეს ამას თქვენ აკონტროლებთ თქვენ ავლენთ მე აკონტროლებთ თქვენ ლობირებას უწევთ თუ არსებობს კიდე სხვა ორგანიზაციები სხვა ორგანიზაციები ჩვენ ისე იგი დედამიწა ხო იცით რცელია თუ მგვალია თუ დიდია და ვისაც უნდა იქმივა მაგრამ ჩვენ გვაქვს რაღაცა ხვითო რომელიც სხვას არ აქვს ძალიან საინტერესო აი კიდე ის მაინტერესებს რა არის საერთაშორისო მარათონი ოქროს საწმისი ანუ რა წარმოადგენს ეს მარათონი ა ეს ის მარათონია ხო ეს მე გზაზე მინდოდა მეკითხა ზუსტად ბეგლარ ელბაკიძე რომ მონაწილეობს ახლა ამას დავარქვით ჩვენ ოქროს საწმისი ახლა გეტყვით არსებობს მარათონი დაუშვათ დარდანელის დია არსებობს ლამანშის არსებობს ბოსფორის დია ანუ გადაცურვა სადაც მონაწილეობს ათობით ქვეყანა დია დია ახლა
ჩვენ ზღვის ქვეყანა ვართ, ოქროსატვისის ქვეყანა ვართ, არგონავტების ქვეყანა ვართ. ხო, რაღაც გზა გაქვთ, ხო, მონაკვეთი ისტორიული, არჩეული და ერთ-ერთი მონაკვეთში. არა, ჩვენ სხვა მარათონებს თუ აქვს ერთი დისტანცია, ჩვენ შემოვიღეთ რამდენიმე დისტანცია. მაგალითად, 1 კილომეტრიანი, 3 კილომეტრიანი, 5-იანი, 10-იანი. ვინ მონაწილეობს ამ მარათონში? ამაში მონაწილეობს ის ადამიანი, მოქალაქენი. საქართველოს მოქალაქეები ჩვენ შეგვიძლია მოვიწვიოთ უცხოელებს. რამდენჯერმე გავმართეთ, მაგრამ ისო ფინანსებთან არის დაკავშირებული. აი მაგალითად, გავმართეთ პირველი მარათონი და ერთ-ერთმა მონაწილემ გაცურა 14 წელს ბიჭმა ბათუმიდან იმამდე კობულეთამდე გაცურა 21 კილომეტრი 14 წელს ბიჭმა. ანუ ამასაკის ბავშვს არავის არ გაუკეთებია დედამიწაზე ასეთი. მეორე მეორე მარათონი გააკეთა ქართულმა ქალმა ჩობადონო რამდენიმე წლის შემდეგ, აი 60 ესე იგი არა 2013 წელს გაცურა 73 კილომეტრი და საქართველოს რეკორდი მამაკაცთა შორის არის 60 კილომეტრი. ანუ მამედბედიამ გაცურა ბათუმიდან ფოთამდე იმ საუკუნის დასაწყისში და ეს ისე იყო დარჩენილი და ქალი ადგა და 13 კილომეტრით გაუმჯობესა. აი ეს ქალი გახლავთ სიღნაღელი ჯო ბატონო, მე ახლა გამახსენდება ამის სახელი და გვარი რუსუდან გორდეზიანი. კი ბატონო, აი რუსუდან გორდეზიანი რო იცის ეს ქალი ბატონო და სასაუბრო. არა ჩვეულებრივი საქმეს აკეთებ ნამდვილად. ქალბატონის ქალბატონის შემართება ისეთი იყო რომ ის გაცურავდა შავ ზღვას. ასეთი პროგრამა წარუდგინეთ ჩვენ. დიახ. სპორტის სამინისტროს წარუდგინეთ, სადაც ჯერარს გაცურავდა თურქეთის უკიდურესი ამოწეული კონცხიდან ეგერ იმამდე, იალტამდე. ჩვენ ბატონო და საქართველოსი როგორც ხდება, მოდი ვთქვა პირდაპირ სპორტის სამინისტროში მოატყუეს ეს ახალგაზრდა. ეცელიცაც, მეორე წელიცაც. იყო ეს კიდევ სხვადასხვა ინსტანციებში და დაჩაგრეს. ახლა ასეთის პიროვნება თვითნაბადი ოქრო საქართველოს დაკარგა. ჩვენ ესე იგი ხედავთ პრობლემას იმაში ზუსტად, რომ ჩვენ არ გაგოჩნია ნება იმისი, ხო, რომ ამაში ინტერესი ჩავდოთ, გავაცნოთ ფართო მასებს ეს ყველაფერი და დავნერგოთ ეს როგორც კულტურა ჩვენს ქვეყანაში. ეს აუცილებელია. აი მე გეტყვით დედაბაძე, ზოგს ჩვენი აქტიურობა, დავითის აქტიურობა, მორგოშიასი, კვანჯიმანიას და თანამოაზრებისა ძალიან დიდი აქტიურობა არ მოწმობთ. რატომ? ა? რატო და ახლა ჩვენ იმათ აფინანსებენ, ჩვენ არავერან დაგვაფინანსებს. ჩვენთან რომ კონტაქტზე წამოვიდნენ, ისინი ფიქრობენ, რომ იმათ ჩამოაჭრიან კიდევ იმ არსებულ ფულს. და ჩვენი აი ესე ფენი ინტერესი ფული არ არის. ჩვენი ინტერესი ფული არ არის. ჩვენ გვინდა რომ საქართველოს აქ ისეთი მიღწევები, რომლითაც ის აი ეს დაგვიგეთ 1000 რეკორდი 1000 სხივი იქნება აცმციმებული და გაჩერახებული საქართველოს თავზე. ნამდვილად, ნამდვილად ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. იმდენად საინტერესოა, რომ მე ვფიქრობ, ჩვენ კიდე გავაგრძელებთ ამაზე საუბარს, შორში რა განვიხილავთ ამას. მე თქვილად არ მითქვია, მე ჩვენი მოსმენ მყავს. რო დავიწყოთ საუბარ, დღეს არის ცხია, 20 ალბათ ორი თვეც არ გვეყოფა, მე როგორც ვატყობ ნამდვილად. ნამდვილად დარწმუნებული ვარ. ამიტომ ახლა რეზიუმეს ისე გავაკეთებ, ჩვენ დაუბრუნდეთ ახლა ამ ეტაპზე ჩვენი ინტერესის სფერო იყო ეს მენჩურუა, ესე იგი ეს აუცილებელი პროექტია, რომელიც ჩვენ უნდა დაგვიფინანსოთ. დავით მურგოში არ დაჩაგროს, დავით მურგოში. არა, მე ვისაუბრე რატო. თუ გნებავთ ბატონ დავით რაღაცა. რა მინდა ვთქვა? ბატონმა კვანჯიმ რაც ჩამოთვალა, ეს არის საოცრებები, რომელსაც აკეთებს ინდივიდუალური ადამიანები. მენჩურუასთან ცოტა განსხვავებულად არის საქმე. ჩვენ გვინდა რომ ეს სპორტის სახეობად იქცეს. და რომელიმე შემთხვევაში მენჩურუას ანუ წყალჭიც სპორტი რო ეწოდოს, აუცილებელია შეჭიბრი ტურნირი გამართოს, რომელზედაც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ და მოგახსენებთ. აი მაშინ გახდება ის სპორტის სახეობა, როდესაც ჩვენ ჩავატარებთ საქართველოს ღია პირად გუნდურ ჩემპიონატს. და როგორც ბატონმა კვანჩი აღნიშნა, ჩვენ ყველაფერი პროექტი მომსადებული გვაქვს ყველა კითხვაზე,
პასუხი ხო გაცემული თუ როგორ უნდა ჩატარდეს ეს? ან თქვენ ძირითადი ამოცანა და ძირითადი ეხლა აქცენტი გაქვთ გაკეთებული ამ სპორტის სახეობაზე და თვლით რომ ეს საჩქაროა, ჩქარა უნდა გაკეთდეს აუცილებლად. ხა პრინციპში გითხარით არის მდინარეები, შეიძლება დღესაც გამართოს სპონტანურად შეჭიბრება ეს არ არის. თქვენ წარმოიდგინეთ, შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ მიგ არიან პროფესიონალები, მოყვარულები, მაგარ ჩვენ შეჭიბრზე ვერ დაუშვებთ. შეჭიბრზე მონაწილეობა უნდა მიიღოს მხოლოდ მოქმედმა სპორტსმენმა. ამაზე ჰქონდა ჩვენ დისკუსია და ყველა დამეთანხმოს ხოთა შორის. იმიტომ რომ იცვლება ყველაფერი. შეიძლება იქ მოყვარულმა რაღაც შეჭიდება გააკეთოს, მენჯურვა გააკეთოს, მაგრამ შეჯიბრზე მისი გადმოტანა უკვე სხვა თვისებას მოითხოვს და შეიძლება იმანი ეს ვერ შეძლოს. ამას მხოლოდ სპორტსმენები შეიძლება. თუმცა აქ სწორი აქცენტები რომ გავაკეთოთ, მოწოდებაც გავაკეთოთ ასეთი, რომ ცოტა მეტი ყურადღება მიაქციონ ზუსტად ამ პროექტს, იმიტომ რომ ეს მართლაც საინტერესოა. არა მხოლოდ ისე როგორც ანახაობა იქნება, არამედ მე ვფიქრობ, რომ ამას კომერციული ხაზითაც საინტერესო იქნება. ეს იმისათვის იქნება საინტერესო, რომ საქართველო წარმოჩინებული იყოს მსოფლიო წინაშე და საერთოდ ეს იქნება ძალიან რაღაც სასწაული ფენომენი, რომელსაც თქვენ შექმნით, ნამდვილად დარწმუნებული ვარ ამაში, რომ ეს აუცილებლად როგორც ასევე ჩვენი ეს რაგბი ხო ასე იყო, რაღაც სპონტანურად იყო ყველაფერი და ენთუზიაზმზე იყო, თუმცა მე ინტერესი დაინახეს ამაში. საქართველოში მსოფლიოში რაგბი იყო ძალიან განვითარებული, როცა საქართველოში შემოვიდა. ხომ მთელი ცივილიზებული სამყარო რა აქვს თამაშობდა და თავისი გულით. ხო და ჩვენ ესე იგი მართალია როგორ გითხრა ძალიან პრიმიტიულად დავიწყეთ, მაგრამ ისეთ სიმაღლეს მივაღწიეთ, რომ რაგბისტები არის ჩვენ სამყაროში სპორტსმენები. ეს იქნება ისეთი სპორტის სახეობა, რომელიც რამდენად პირველ რიგებში იქნება საქართველოში და ძალიან მოთხოვნადიც იქნება მოსახლეობისგან კიდევაც. აი, დარწმუნებული ვარ უბრალოდ ამაში. ანუ ეხლა დღევანდელი წესრიგში დგას ეს ჩვენი ბეგლარი ელბაქიძის მოვლენა, ეხლა ფენომენი კაცი, რომელიც ასე ხელე ბაწეული, ესე იგი ბათუმში იმყოფება. ეხლა ბათუმში იმყოფება ვარჯიშში. ეს საფეხბურთო საუბრი აგვისტოსთვის. არაჩული ფორმაშია? დია. ფულს ელოდება? ისე მითხრა ბატონო განჯი, მეუბნება მითხრა ასეთი რამ, რომ მე ვიქნებიო 150 წელს ვიცხოვრებო, ასე მითხრა. და ამაში სრულიად დარწმუნებული ვარ, რომ არაჩვეულებრივი, ესე იგი პოზიტიური ადამიანი, ენერგიის მატარებელი და ვუსურვოთ მას წარმატებები, ეს ჩვენთვის აუცილებელია, თვალბადევნოთ, აუცილებლად მე მოვიწვევ კიდევაც გადაცემაში, როცა ჩატარდება ეს მარათონი და ჩვენ კიდე განვიხილავთ და შევხვდებით ერთმანეთს. ანუ მსმენელს ახლა მინდა დავემშვიდობო. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და კარგი გადაცემა გამოგვივიდა. არაჩვეულებრივი სტუმრები მყავდა, ჩვენი საქართველოს კოლორიტები, ბატონი გვანჯი მანია და ბატონი დავით მორგოშია. დიდი მადლობა მოგახსენებთ თქვენ. კარგად იყავით, კარგად ბრძანდებოდეთ, სასიამოვნო საღამოს გისურვებთ. დიდი მადლობა. ახლამდე ის